მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო დღეს. მე მინდა დაგელაპარაკო თქვენ ასეთ მნიშვნელოვან თემაზე, როგორც ფინანსები, ფული. რა თქმა უნდა, აი მე უკვე როგორც შევამჩნიე, საერთოდ ეს თემა, აი ზოგი მწერს, რომ აი ფულზე, ფინანსებზე ჩაგვეწერეთ გაშლა, ხო? მაგრამ არ ვიქნები დარწმუნებული იმაში, რომ თქვათ ახლა ეს თემა ბევრს აინტერესებს, თუმცა ხო შეიძლება თქვა, რას ქვია, ყველას გვაინტერესებს, მაგრამ რა არის, იცით, ეს მართლა მნიშვნელოვანი თემა, იმიტომ რომ ფული არის ენერგია და ფული არის ერთ-ერთი მაჩვენებელი იმისი, რამდენადაც ხარ შენ საჭირო სამყაროსთვის, ხო? რამდენადაც ხარ საჭირო იმდენს გიხდის სამყარო. ეს ასე მუშაობს, იმიტომ რომ თუ შენ მარტო შენს თავზე ფიქრობ დაუშვათ, იმდენს გაძლევენ, რომ შენ გეყოს. თუ შენ უკვე ფიქრობ კიდე სხვებზეც, რომ თქვა, ახლა იყო საჭირო კი. ანუ ჩვენ აქ მაინც უყოლა ვართ მოსულები იმისათვის, რომ ერთმანეთს დავეხმაროთ. არის ზოგჯერ, აი მე ერთ-ერთი კიდე, შესავალს პატარას გავაკეთებთ, ახლა ეს არხი ჩვენ გვაქვს, არა მხოლოდ აქ სამკითხავთ აზრს, ეს არხი არა მაქვს, მაგრამ აქ ჩვენ კიდევაც ვითარდებით, ხო? ამ არხზე. ამიტომ ჩემს თავს ვაძლევ უფლებას ამ თემაზე საუბარს, სხვათაშორის кайხანი არ ვაძლევდი უფლებას, იმიტომ რომ როცა შენ თვითონ ახლა არა გაქვს ესეთი შემოსავალი, რომ დაუშვათ შეგიძლია ადამიანებს რამე თქვათ, დაელაპარაკო ამ თემაზე, ნამდვილად არაც დაგელაპარაკებთ, მაგრამ შემიძლიათ სრული პასუხისმგებლობით თქვა, რომ მე ჩემს თავს ვქმნი დიდი ხანია თვითონ ღმერთთან ერთად და სამყაროსთან ერთად, რა თქმა უნდა, მარტო ახლა ჩემ რესურსზე მე ნამდვილად არ დავეყრდნობ, იმიტომ რომ არსებობენ ძალები, რომელიც მაგაში გვეხმარება. და ნამდვილად არის ფული არის ენერგია, ძალიან მაგარი ენერგია, ის ენერგია, რომელიც ჩვენ გვაძლევს თავისუფლებას. ერთგვარ თავისუფლებას და აი ერთხელ იყო ეგეთი საუბარი ჩემს მეგობარ გოგოსთან და მითხრა რომ მეოთხარი აი იცი რა არის მეთქი რამდენჯერ გამიკეთებია გაშლები ფინანსებზე და რაღაც არ არის ბევრი ნახვები მეთქი რა საინტერესოა და მითხრა ესეთი პასუხი რომელიც მე არ მომეწონა ამიტომ რომ სხვადასხვანაირად ფიქრობთ ამ საკითხზე იცი რა არის მე რომ ვმუშაობ ისეთ საზღვარგარეთ არის ეს გოგო, მე რომ ვმუშაობ დაუშვათ კარხანაში, ხო? და ვიცი რომ მე თუ გავალ დღეს სამსახურში და ამდენს რომ ვიმუშავებ, ხო? და ვიცი რომ თუ არ ვიმუშავებ, არ მომცემენ, თუ ვიმუშავებ, მომცემენ და დაახლოებით უკვე ვიცი და იმის იქით რაღაც უნდა ველოდო და რაზე უნდა ვუყურო რა, თუ ვიმუშავებ, მომცემ, თუ არა და არა. აი ეს არის დიდი შეცდომა, ძალიან უდიდესი შეცდომა, როცა ადამიანი არის მარტო აი ფიქრობს მარტო აი ესეთ რაღაცაზე, რომ თქვათ, ერთ მხარეზე რა. ფიქრობს რა, აი თქვათ სამსახური მაგ და მორჩა, ის სამსახური მე სხვას არ მომწ. ამ დროს ეს არის ზუსტად ის მომენტი, როცა შენ ვერ ხედავ ამ გლობალურობას. ეხლა მე აქ ნამდვილად ბევრს არ ვილაპარაკებ, მაგაზე ხა ვნახოთ, აქ კითხვები მაქვს გამზადებული, ბევრი ტაროსთვის ვკითხოთ ტაროს, იმიტომ რომ იცით თქვენ რომ ტაროს მე არ ვიყენებ აქ სამკითხავთ, ტაროს მე ვიყენებ იმისთვის, რომ უფრო მალე დაგვეხმაროს ჩვენ, იმიტომ რომ ზოგჯერ არის ეს მომენტები, რომელიც ეხლა ვერ ვაცნობიერებ და ტარო გვაძლევს უფრო ადვილად ჩვენ პასუხებს რა. აი ეს არის ამისი უნიკალურობა, სხვათაშორის ვისაც გინდათ რომ კარგად ისწავლოთ თქვენს თვითონ აი და ის დამხმარი ინსტრუმენტი თქვენ გქონდეთ თქვენს ჩანთაში, ხო? ჩვენ ახლა უკვე იანვარში გვექნება კურსი და ვინც დღეს მიყურებს 13 იანვარს, ჩვენ 15 და 16 იანვარს და 17 იანვარს 3 დღე გვექნება მარატონი უპასოდ, ლინკი ვიდეოს ქვეშ არის, შეგიძლიათ მობრძანდეთ და გაიგოთ აი ტაროს ძალას რა. მე მაქვს იცით თქვენ რომ სხვანაირი უნიკალური სისტემა და იმით ვასწავლი მე ტაროს. და რაც ეხება ფულს, ახლა ტრენინგი მქონდა ჩავატარეთ ჩვენ სურვილების ასრულებაზე და ძალიან მაგარი შედეგი აქვს, აი ძალიან გვაყოფილი ვარ და მთხოვეს
ჩემმა მოსწავლეებმა რომ გამიკეთებია კიდე აი ფინანსებზე რა. იმიტომ რომ იქ ჩვენ ბევრი ვისაუბროთ მაგ თემაზე, მე ურთიერთობაზე, გაზაფხულზე გავაკეთებ და ამიტომ უფრო კიდე აი სხვადასხვა მომენტებს, რომელიც ნამდვილად გაძლევს საშუალებას, რომ შენი შემოსავალი გაიზარდოს, იქ ვისაუბრებ, ეს იქნება უფრო თებერვალში. თუ ვინმეს გაინტერესებს, ეგეც შეგიძლიათ სუპორტში დაწეროთ, მიწეროთ ჩემს გოგოებს და გიპასუხებენ და არა მარტო გოგოებს, ჩვენ ბიჭებიც ყავს. всё, დავიწყოთ ახლა. იმედი მაქვს, რომ ვინც დარჩება დღეს ჩემთან ბოლომდე, თქვენ ხარ ზუსტად ეს ადამიანები, ვისის შემოსავალი ნამდვილად გაიზრდება, ეგ ვიცი უეჭველი რა. და ეს არ არის манипуляция, რო იცოდეთ თქვენ და ბოლოს მე უკვე ველოდები თქვენგან კომენტარებს და რომ მაინტერესებს მეც რა აუდიტორია მყავს. ვიცი რომ ძალიან განსაკუთრებულები მყავხართ აქ. სხვა შემთხვევაში ვერ გამიძლებდით, ხო? უყურებდით იმას, უყარვარ, არ უყარვარ. აქ მყავხართ თქვენ ძალიან მაგრები. всё. ეხლა მაინტერესებს პირველ რიგში ვნახოთ თქვენთან ეხლა რა სიტუაცია და მე უკვე კითხვებს დავუსმევ სხვასაც კიდე ტაროს. აი ეხლა დაახლოებით მოდით ასე რომ ვთქვათ, რა სიტუაცია, რა ურთიერთობა გაქვთ ფულით. ნუ ეხლავე გეტყვით, მე როგორც თქვი, ისე ვთქვი. აქ არის როგორი მომენტი, ხართ აქ არის იმპერატრიცები, რა თქმა უნდა, აქ არის ადამიანები. მოდით აი ახლა მე იმპერატრიცას აი ამ შემთხვევაში წავიკითხავ როგორ. ადამიანი, რომელიც ნამდვილად ყოველ ვარიანტში იმპერატრიცა არის ადამიანი, რომელსაც უყვარს ყველაფერი კარგი. ადამიანი, რომელსაც უყვარს სიუხვე, რომელსაც უყვარს სიმდიდრე, ასე ვთქვათ, რომელსაც უყვარს ფული, მოდით ასე ვთქვათ რა. და ეხლა მაჩვენებენ ადამიანს, რომელიც ეხლა ფიქრობს აქ იმაზე, რა კიდე შემიძლია გავაკეთო, რომ გამოვიდე ამ მდგომარეობიდან. ანუ კი არა ხარ ძალიან, აი რო გითხრათ, აი როგორ ხართ ისეთ ოდნავ შემიძლია ხართ შეზღუდული, მაგრამ აქ შეზღუდვას მაჩვენებენ აი აქ თავში. მაგრამ რატო არის იმპერატრიცა? იმიტომ რომ რატო არის კარგი ეს სიტუაცია? იმიტომ რომ თქვენ ახლა პრინციპში ეძებთ გამოსავალს ამ მდგომარეობიდან და თუ ახლა ამ წუთში თქვენ გაქვთ ფული, გაქვთ ახლა არ არის ის რომ თქვენ ვაფშე არაფერი არ გაქვთ, მაგრამ უფრო მეტი შეიძლება გქონოდეთ თუ არ გქონდათ აი აქ თავში რაღაცა შეზღუდული აზრები. კი. ბევრი გაქვთ თქვენ რაღაცა სურვილები, ბევრ ამაზე ოცნებობთ, მაგრამ ეგ არის რომ შეიძლება დაბრყოლება გაქვთ ჯერ და ვერასრულებთ, იმიტომ რომ მაგა ეს დაბრყოლება არის მხოლოდ და მხოლოდ თქვენს თავში. გეშინიათ, რაღაცას გეშინიათ. აი ეს უნდა კი, აი უნდა, მაგრამ მაინც როგორ ხართ, იცით, აი მაინც ვცდილობთ მაქსიმალურად რომ მოერიოთ, შეიძლება, მაგრამ ჯერჯერობით ბოლომდე არ გამოგდით. კარგით, მოდით ახლა ვკითხოთ ჩვენ დაროს. ზუსტად ახლა პირველი კითხვა მაქვს. ანუ რა გიშლის ხელს უფრო მეტი შემოსავალი რომ გქონდეს და პირველი რა ბლოკი გაქვთ თქვენ ამ ეტაპზე? რომელიც შენ არ გაძლევს საშუალებას, რომ შენი ფინანსები გაიზარდოს. ნახოთ კიდე სიტყვა ისეთი კითხვა მინდა დავუსვა, ისეთი, ანუ შინაგანი შიში თუ ან გარე რაღაცა ან გარეგანი, ან შინაგანი შიში თუ რამე გაქვს, ან გარეგანი რაღაცა მომენტები თქვათ რა, რომელიც თქვენზე მოქმედებს. ანუ რა უფრო თქვენზე მოქმედებს, ანუ შინაგანი თუ გარემოები, აი ასე ვთქვათ. სწორედ თქვენ მგონი ქართულად, ხო? კი, ქართულადაც წერია. კითხები რომ სპეციალურად არ შემეშალოს, ხო? შემდეგი, ნახოთ ახლა ჩვენ. ფულის შესახებ, რომელი რწმენები გიშლის ხელს მეტი გამოიმუშაო. ესაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ, ნუ ამაზე აქ ვეთქვი რატომ. როცა უკვე ამას განვიხილავთ. ნახოთ ახლა ჩვენ კიდე რის გეშინია, როცა დიდ თანხებზე ფიქრობ, იმიტომ რომ ესაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, აი ძალიან მნიშვნელოვანი. მე ხა ერთი პერიოდი ბიზნეს კოუჩედაც მუშაობდი, ვიცი, რასაც გეუბნებით, აქ მე გაგიხსნით ყველაფერს, ამიტომ ყავა მოამზადეთ, სანამ მე აქ კითხვებს ვდებ, ან ჩაის. так, შემდეგი ახლა წარსული რომელი გამოცდილება ზღუდავს შენს შემოსავალს ახლა. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია.
აი კიდე ნახეთ რა მაგარი კითხვა არის რა. წარსულის რომელი გამოცდილება ზღუდავს შენ შემოსავალს ახლა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. აი ნახოთ ჩვენ. შემდეგი. так. ეს ხა იყო ეს ხო თქვი, ეს არის იმისი, რა ქვია, შენი წარსული, სადაც შენ თვითონ უკვე საკუთარი თავში შენ შესაძლებლობებს ზღუდავ. აი ეს არის. არაფერი არ გამომიპაროს, მინდა რომ ცოტა ხანი მოიცადეთ კიდე. რა უნდა გააუშვოთ იმისათვის, რომ თქვენი შემოსავალი გაიზარდოს, რა ნაბიჯის გაკეთება გეშინია იმისთვის, რომ შენი ფინანსური ზრდა იყოს რა. და რა გიშლის ხელს, რომ მიიღო უფრო მეტი ფული შენს ცხოვრებაში. და ნახოთ, რომელი რესურსი უკვე გააქვს შენ, მაგრამ შენ მაგას არ იყენებ. всё. всё, ჩემო ისე ხა, ნახეთ აქ წინსვლა როგორი არის. გადასარევი, ეხლა წყალს დავლევ და ენერგია რო წამოვიდეს. დავიწყოთ ეხლა ჩვენ. პირველი. ანუ ეხლა ამ წუთში ამ ეტაპზე რა გბლოკავს? ნახოთ ეხლა ჩვენ შენი ფინანსური ზრდას რა ბლოკავს? აი ეს არის ზუსტად ეს ბლოკავს რა. ნუ აქ ახლა იქ გვაქვს ჩვენ კითხვა რომ წარსულის რა პრობლემები გაქვს, მაგრამ აი იცით რა ბლოკავს ხუთიანი თასები, აქ ძალიან საინტერესო. ამ შემთხვევაში მე ვეთყოდი რაღაცა უფრო წარსული რაღაცა თემები არის, მაგრამ ჩვენ აქ კიდე განვიხილავთ, ნახავ უფრო ზუსტად აქ რასაც გვეტყვიან, მაგრამ ეხლა ბლოკავს კიდე რა? შეიძლება ნუ აქ ყველანაირ ემოციები, იმიტომ რომ თასები ეს არის ემოციები. კიდე მოიცადეთ, მინდა რომ გამიხსნას უფრო კარგად. იმიტომ რომ ეს წარსულში რაღაცა ან დანაკარგი გქონდათ, რაღაცა ეგეთი მომენტი არის რა. და თქვენ ახლა როგორ არის, იცით, შეიძლება ძველი ვალები, რაღაცა ეგეთი რამე მოდის, მეიცადე, რა გბლოკავს? რა გბლოკავს შენ ეხლა? ნუ აი თასები, ემოციები. იცით როგორ არის, აი მე გეტყვით რა არის აქ, რა გბლოკავს და ის რომ შეიძლება თქვენ, ნახეთ, ხშირ შემთხვევაში ფიქრობთ იმაზე, ანუ აი ეს არ არის ცუდი, არ არის, აი გუშინაც გაშლა იყო, იქაც ჩვენ მაგაზე ვლაპარაკეთ, მხოლოდ სხვა დარგზე, მაგრამ როცა თქვენ შეიძლება თუ რამეს, აი ნახეთ, თუ რამეს ყიდულობთ თქვენთვის, ან რამე თუ გინდა თქვენ შეიძლება ხართ როგორ, აი ეგოისტი ვარ. აი რაღაცა მინდა მოიცა, აი ოჯახს ჭირდება. მიხვდით? აი მე როგორ უნდა დამხარჯო ჩემზე ფული, როცა აი ოჯახს ჭირდება. ანუ ესე იგი ჯერ ანუ აქ როგორი მომენტი არის, იცით? ყოველთვის, აი ყველგან აბსოლუტურად, სადაც არის აი ფულზე საუბარი, ყველგან არის. აი მიიღე თანხა, ხო? ჯერ შენთვის გადადე, მერე დანარჩენი რაღაცები გაანაწილე. ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ აუცილებლად ტრენინგზე რა. იმიტომ რომ ჩვენ ხშირ შემთხვევაში რას ვაკეთებთ, იცით? ანუ დაუშვათ ეს ფული აიღეთ, კაი, გადასახადები კი ბატონო, მერე თქვათ იმას უნდა, თვითონ ან საერთოდ რჩებით იმის, ნუ ფულის გარეშე, ან რაღაცა იმდენი რჩება, რომ თქვენ თვითონ თქვენს თავს არანაირად არ ახარებთ. გაიგეთ რა ხდება? ანუ დაუშვათ ჯერ ოჯახზე ვფიქრობ, სხვის ბედნიერებას, სხვებს უნდა გავცე, მერე ჩემს თავზე, გაიგეთ და ამიტომ თქვენ ეს ბლოკი გააქვთ ზუსტად რა. იმიტომ რომ თასები ეს ემოციურად შეიძლება ნახეთ, შეიძლება იყოს როგორ შეიძლება თქვათ ახლა არა მე ესე არ ვიქცევი, მე ჯერ ჩემთვის ყიდულობ და მე უკვე რაღაცა მე ეს ვიცი, მე ეს წავიკითხე, არა. ეს შინაგანად არის. თასები ის არის რაც ჩვენ გვაქვს შიგნით, გაიგეთ, ჩვენი სული, ჩვენი ემოციები რა. კი ბატონო, შენ შეიძლება მიდიხარ მაღაზიაში და ყიდულობ შენთვის რაღაცას, ხო? ის რაც შენ გინდა იმას, მაგრამ მერე მოდიხარ სახში და ფიქრობ რომ აი ესეც ხომ აქ, მაგრამ მე კიდე ავდექი და ეს ჩემთვის ვიყიდე, ნუ ცოტა მერე ხო შეიძლებოდა რომ აი ეხლა იმათ რა უყო მე ეხლა
მივხვდით? ანუ მაინც სადღაც თავში გაქვთ ეს რაღაცა სადღაცა თუნდაც 1%-ით არო არ ეთქუება ეს ხო გეუბნებით, ვიცი რა. რასაც გეუბნებით. მოდით შემდეგი კიდევ ნახოთ ჩვენ ახლა, ნუ აქ კაი კითხვები, მე ვფიქრობ, კაი კითხვები, აი, ნახეთ, ეგოისტი ვარ. აი, ზუსტად. აი, მეთქი მზის არკანი, რომ გელაპარაკებოდეთ, ახლა ვიზახე, სად არის, რატომ კაროჩე. მე 10 ჯვარია ჩემ მოსწავლებო და იმიტომ ვეძებდე და კიდევაც აიგერ მოვძებდე. აი, ზუსტად, ნახეთ, მე რო ვყიდულობ, ნახეთ, აი, მე რა ვქნა, რა გავაკეთე, აი, ზუსტი ის არის, პასუხი კიდევაც აკაც მივიღეთ. ოკეი. შემდეგი ნახოთ ახლა ჩვენ. ანუ შიდა შიშები თუ გარემოებები, აი, რა მოქმედებს უფრო მეტად? აი, ამ რა უფრო მოქმედებს? და, ათიანი გარეთ. ეს არა პენტაკლები, ათიანი პენტაკლები. აქ გეუბნებით, თქვენ ხართ როგორ დაუშვათ, თუ ხართ ხელმძღვანელი, შეიძლება ფიქრობთ უფრო დაუშვათ იმაზე, რომ ანუ ხელფასები უნდა გავცე, ის უნდა გავაკეთო, შეიძლება მაგაზე ფიქრობთ. თუ დაუშვათ რანაირი ხელმძღვანელი არ ახართ, ოჯახზე, იმიტომ ათიანი პენტაკლები. ყველას ნახat ზის და არიგებს. მე რაც თქვი წეღან. აი, რაც წეღანს თქვი, ზუსტად ეს ამოვიდა რა. ანუ, ესე იგი, აქ შენ ზიხარ და ფიქრობ, რომ მე ფული ავიღე, იმას გავუნაწილო, იმას. ყველა იმდენი ადამიანები გელოდებათ, აქ შვილები, აქ თქვათ, რა ვიცი, ვიღაცები. აი ეს არის. ანუ, ეს გიბლოკავს, იმიტომ რომ გითხარით მე თქვენ, აი აქ ეს არის მნიშვნელოვანი, საერთოდ ნახეთ, შენ თუ არა ხარ კმაყოფილი, ხო? აი თქვენ მუშაობთ სადღაც. საზღვარგარეთ მით უმეტეს, როცა შრომობთ, ხო? და თქვენ ნახეთ, წლები ხართ იქ. წლები მუშაობთ ოჯახებზე, მაგრამ კი შეიძლება ის კმაყოფილება, რომ მე აქ ტყვილა არა ვარ, მე ჩემს ოჯახს ვეხმარები, ეს კარგია თქვენთვის, კი ბატონო, მაგრამ ღრმად ჩაიხედეთ თქვენს გულებში. მე ხო არ გეუბნებით საჯაროდ გამოდით ახლა დროშებით, რომ აი მე ვაღიარებ. თქვენ თვითონ ეხლა ადეკეთ, აი ამას გინდა ის რომ ვთქვათ, ან პაუზეთ, რაღაცა ქენით. ჩაიხედეთ თქვენს გულში. თუ თქვენ ხართ კმაყოფილი იმით, რომ ზოგჯერ შეიძლება გიწევთ, აი თავიდან ბოლომდე გაგზავნა იმ ფულის, ხო? და ეხლა თავიდან ხარ ეიფორიაში, რაღაცა დაუშვათ, არ გქონდა შემოსავალი, ჩახვედი, ეხლა შემოსავალი გაქვს, ეხლა იმასაც, всё. ანუ ეს ეიფორია, მაგრამ მე უკვე შენ რო დაღლილი ხარ, შენ რო თუნდაც ეს ერთი დღე გაქვს, ხო? იქ ნუ ხა მე სულ მუშაობ იმ გოგოებთან, ვინც უცხოეთში არიან, 90% უფრო იქიდან გოგოები მოდიან კონსულტაცია და ყველა ქვეყანაში რა ხდება, ვიცი როგორ შრომობენ გოგოები, ხო? ზოგჯერ შეიძლება შენ არა გაქვს იმისი საშუალება, რომ შენი თავი ასე ამონო, დიდი შეიძლება თქვა კაფეში სადმე გახვალ, ნუ რაღაცას 1000-ში ერთხელ შეიძლება თქვენთვის შეეძლო. მოდით ასე ვთქვათ, კი შეიძლება ზოგი იყოს, არა მე ახლა არ ვიკლები კიდევაც იმ დონეზე არა. აი არ დავიჯერებ, იმიტომ რომ ყველა ვარიანტში ეს ხუთიანი. აქ დასების იმას გვეუბნება ზუსტად რომ ანუ ეს მაინც ნაკლებობა რაღაცის არის, გაიგეთ რა ხდება? ანუ არ ვარ კმაყოფილი მე იმით, რაც თქვათ ახლა მაქვს მე დღეს, იმიტომ რომ აი კიდე რომ მქონდეს 100 евро, კიდე რომ მქონდეს 200 евро, აი კიდე რომ ესა და საიდან ისედაც სამსახურში და აი როგორ. ამიტომ არის შენ პირდაპირ რო აიღე ეს ფული, შენი თავი ასე ამოვნე თუნდაც რაღაცით. და მე უკვე ამ სიუხვედან შენ რო კმაყოფილი ხარ, მე უფრო მეცაც გასცემ. შეიძლება იქ ვიღაცა ან გაჩუქებს, ან მე მაგათ გამიგია ბევრჯერ გოგოებისთვიდან, რომ აი თქვათ პატრონმა ვისაც მუშაობენ, თქვათ იმის ვისაც უვლიან, თქვათ იმისი შვილი ან რა ვიცი, ნათესავი ვიღაცა რაღაცა უჩუქებიათ. მივხვდით რა ხდება? იმიტომ რომ შენ ხარ რო ფიქრობ მხოლოდ იმაზე, რომ აი ეს მაგ და მეტი არა და რა ვქნა ეხლა ვალი მაქვს იმისი მე მაგალითად აი ძალიან ვამაყობ ჩემი გოგოებით ვინც ჩემთან სწავლობენ და რატომ მე გეტყვით რომ არ არის ჩვენი კურსი იაფი ნამდვილად იმიტომ რომ მე ისეთ ცოდნას ვაძლევ ვინც კი დაამთავრეს კი იციან რა აი რა ვიცი მე ისე რა ქვია მაგრამ ნახეთ ის გოგოებიც ბევრი მუშაობენ საზღვარგარეთ ზოგს აქვს ძალიან რთული სიტუაცია მაგრამ თავში დებენ მაგ ფულს
იმიტომ რომ ჯერ ერთ-ერთი ტაროლოგი ძალიან მაგარი პროფესია, როგორც გითხრათ. მაგრამ თავი რო დავანებოთ პროფესიას, ანუ მე მინდა ვისი ამოვე, მე მინდა ეს ვისწავლო, მე ჩემს თავს არ ვაყრებ და უფრო მეტი მოდის მაგათთან. და ისეთ სასწაულები ხდება, გაგიჟდები. მიხვდეთ რა ხდება? იმიტომ რომ სიუხვი მე კარგად ვარ, მე სიუხვე შიგნით მაქვს. გარეთ კი არა. როიცენ კიდე არასწორი ნათქვამი. აი, ჯერ დამანახონ ფული რომ ექნება, მე უკვე მეც რაღაცას იმას ვიოცნებებ და არა. ჯერ დაიჯერე და მე უკვე გექნება დანარჩენი, ეს უკვე ტრენინგზე. მიხვდეთ ხო, აი აქ რა ხდება. ანუ ესე იგი თქვენ არ ფიქრობთ თქვენს თავზე. აი ეს არის ზუსტად. ხა არ შემესპოროთ. მეუბნებით მე როგორც არის. შემდეგი. კითხვა ჩვენ გვაქვს. ანუ აი ესეც კარგი რა. ფულის შესახებ რომელი რწმენები გიშლის ხელს მეტი გამოიმუშაო. რწმენები. აი ზუსტად. მე-19 ენერგია. აი მე-19 ენერგია. მზე. აი ეს არის ზუსტად რაც მე გითხარით. რომ ეს არის მომენტი ზუსტად რომ მე თუ დაუშვათ, აი აქ არის აი ბავშვებს უნდა მივცემ, უნდა გამეხო აქ, აბა რისთვის არა მე ახლა აქ სულ შვილებს უნდა გაუკეთო. პირველ რიგში 18 წლამდე შვილები თუ ყავთ, კი ბატონო, 18 წლის მერე უკვე არ ახარ ვალდებული და ეს ვიცი რომ ქართულ მენტალიტეტში შეიძლება 50 წლამდეც ახლა რა თქმა უნდა დაძდებენ შვილებს და ტენიან და იცოდეთ რომ ამით არაფერს კაის არ აკეთებ თქვენ დამიჯერეთ. მე ბევრჯერ მithქვამს ეს მომენტები თქვენთვისაც რა რომ არც ვალავ, ერთად უნდა დავმალო რომ ჩემი მაგალითად შვილები როცა თვითონ რაღაცებში იჭედებიან მე მაგას ვიღებ როგორც თქვათ, ეხლა ეს არის მაგათი გზა. თუ დაუშვათ, აი даже ჩემი შვილმა იცის, ბიჭზე მაქვს ლაპარაკი, გოგოს სხვა თემა ცოტა, ბიჭზე მაქვს ლაპარაკი, როცა დაუშვათ მას სჭირდება, აი ძალიანაც უმუხლის ჩოქრო დაუდგე, ის მე ფულს არ მართმევს, რომ აი დედა მომეცი. არა, დედა მასესხე, იმიტომ რომ იცის, რომ დედის ენერგია ну, ვისგან იცის, დედისგან იცის, რომ უბლოკავს ბიჭს შემოსავალს. ამიტომ იცის ხოლმე დედა მასესხე, აი თუ ძალიან მინდა даже თუნდაც ისე რომ ვაჩუქო ფული, მე ვეუბნები ხოლმე აი ჩემ შვილზე, მაგის გოგოზე, რომ აი მე ჩემს თქვათ შვილს მინდა გოგოს მონიკას ვაჩუქო მეთქი. მაგ შემთხვევაში შეიძლება აიღოს. მიხვდით? იმიტომ არის წარმატებული და იმიტომ აქვს ბიზნესი და ყველაფერი, მაგრამ ყველას აქვს რაღაცა ჩავარდნები და მაგ პერიოდში თუ მე დავეხმარ, მასე მეუბნება. ასეთი ჩვენ ურთიერთობა გვაქვს და ეს არ არის ცუდი, ნამდვილად, იმიტომ რომ დედის ენერგია უბლოკავს ბიჭს, როცა დედა ტენის, შვილის ფული არ ექნება და აკვირდეთ. რატო? იმიტომ რომ იმან უნდა იცოდეს რა უნდა კაცები ცოტა სხვა თემა კიდე რა. ფულთან დაკავშირებით კაცები ვაფშე სხვა პლანეტა არის რა. ну თავი დავანებოთ, ეხლა ძალიან ღრმად არ წავალ, უბრალოდ გეუბნებით რომ ანუ თქვენ ის არის რომ დაუშვოთ ეხლა აი აქ უეჭველი არის ის რომ მე შვილებს და იმას ვაძლევ პლუს კიდე შეიძლება აქ როგორი მომენტი იყოს კიდე რა გიბლოკავს, რომ აი ეს მომენტი კიდე ძალიან მნიშვნელოვანია, მithumet დაიმახსოვროთ, ვინც ხარ დაბადებული 19 რიცხვში, ან ფულის კარმაზე გაქვს მე-19 ენერგია, ან პირად დანიშნულებაზე, ხო? იცოდეთ, რომ ეს არის, ეს მატრიციდან გამომდინარე გეუბნები, ვისაც უკვე გაქვთ მატრიცები, ვისაც არა და მობრძანდეთ და გექნება თქვენც, ხო? ანუ, ესე იგი დაიმახსოვროთ, რომ მე-19 ენერგიის საერთოდ ადამიანი და ის საერთოდაც ისედაც რა. როცა შენ თვლი, რომ შენ, იმიტომ ჩვენ ხო სულ ყველას გვაქვს 22 ენერგია, ხო, იმისგან ვარ შექმნილები. შენ თუ შენს თავს ადანაშაულებ, აი ეს გიბლოკავს ყველანაირად. აი აბსოლუტურად, აი აქაც ხო გვითხრეს ჩვენ თავიდან, ხო? აი აქ, რომ მე ჯერ უნდა გავცე, რომ აი კარგი გოგო ვარ, კარგი ბიჭი ვარ, ხო? დაუშვოთ ვინც უყურებ. აი შენს თავზე არ ფიქრობ, ხო? აი ეს არის. ანუ შენ თავზე რომ არ ფიქრობ, ხდები მე ვარდები ხუთიანში რა, აი მაშინ თასების, ანუ ნაკლებობას გრძნობ. ანუ არ მყოფნის რომ გრძნობ, რაღაცას ნაკლებობას რომ გრძნობ, რა თქმა უნდა,
სამყაროს ესე იგი პასუხობს. სამყარო ჩვენი სარკეა, რასაც ჩვენ მაგას ვუსხივებთ, იმას ვიღებთ უკან. არა გაქვს, ნუ გაქვს, всё, არა გაქვს. გაქვს, კი ბატონო, რა თქმა უნდა, კიდე უფრო მეც მოგცემ. ნუ კიდე აქ ტრენინგს არ ვატარებ, უბრალოდ ცოტა რაღაცებს გეუბნებით. აი ეს დაიმახსოვრეთ რა. არანაირი ის გრძნობა, რომ მე ეხლა ისე რა ქვია, რაღაცას ვაშავებ, რო თქვა, ჩემთვის რამეს ყიდულობ, არა. არავითარ შემთხვევაში. მიხვდეთ? ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის რა, ეს დაიმახსოვრეთ რა. შემდეგი, კითხვა გვაქვს, ჩვენ რისი გეშინია შენ, როცა დიდ თანხებზე ფიქრობ. ეხლა ნახეთ, დიდი თანხა, მე გეტყვით თქვენ, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა იყო ხო, რო არ გამოგივა. პენტაკლების არა იმის ხმალების ტუზე. ნახეთ, რაზე ფიქრობთ? ეხლა ნახეთ, აი ზუსტად ეს უნდა მეთქვა, ნახეთ, რომ არ გამომივა, ვერ შევძლებ. ნახეთ, დააკვირდეთ, აბა გაიხსენეთ ეხლა თქვენ, ხო შეიძლება იყო თქვენ ცხოვრებაში ესეთი პერიოდი, როცა თქვენ დაუშვათ ფიქრობდით, რომ აი ამდენი რომ გქონდეს რა კარგია, მაგრამ აი დაუშვათ რაღაცა შიში. დაგებადეთ, ხო? ვაიმე, რა ვიცი, მე ახლა მექნება მაგდენი, საიდან ვინ მომცემს როგორ. და შეიძლება მე გავიდა წლები და მართლა მიაღწიეთ მაგ თანხემდე, მაგრამ აი რო დახედოთ და დაფიქრდეთ თქვენ რა გიშლიდათ ხელს. აქ ზუსტად გეუბნებით თქვენ თუ აი მე საერთოდ როცა ვიყავი აი Excel-ურ მარკეტინგ ძალიან მადლობელი ვარ სხვათა შორის იმ პერიოდის. იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა იქ ვისწავლე და ზუსტად აი ეს რო შიში არ ქონდეს დიდი ფულის. და ისე კარგად მახსოვს ერთ-ერთი პოლონელი იყო ეს ადამიანი, ეხა იმ კომპანიაში იყო ერთ-ერთი ძალიან ისეთი უკვე წარმატებული პიროვნება და ეგაც ნულიდან შემოვიდა და თქვა რომ როცა მე ხა ნუ ამ ტექნიკასაც მივცემ რა თქმა უნდა ტრენინგზე, როცა მითხრეს რომ აი დაწერე ის თანხა რომელიც შენ გინდა რომ გქონდეს, შიში კანკალი დავწერე $40,000 წელიწადში. ანუ ვიძახდე მეთქი რანაირად საიდან ისე და აი რომ მივიღე ეს თანხა, ხო? ნუ იქ რა თქმა უნდა რაღაც სხვა ტექნიკები ჭირდება რაღაც სწორი ფიქრი პირველ რიგში. ვიყავი, აი ვფიქრობდი, რატო არ ვთქვი 100,000 დაუშვოთ. აი ჩვენ გვეშინია, გაიგეთ, რომ ეხლა შენ თუ ეხლა 1000 евро გაქვს შემოსავალი, შენ რო გითხრას ვიღაცამ, რომ იოცნები 10,000 евроზე, პირველ რიგში შენი ტვინი რომელიც ჩვენ მართავს, ხო? რომელიც უნდა გავთიშოთ ზოგჯერ, ის გვეუბნება ჩვენ, ხო არ გადაერია. ცოტა აზზე, მოდი, საიდან რა, ახლა 10 ბებუ უნდა იყვანო? თუ რა უნდა ქნა ახლა შენ, რომ ხა თქვა გქონდეს ეს, ნუ მე ხა ხო ხედავთ ორიენტირე მაქვს, ვიცი რომ ძალიან ბევრი გოგოები მიყურებენ, ვინც აიგეთ რამეს. თუ დაუშვათ ახლა, კი, არიან რა თქმა უნდა ესეთი ადამიანები, ვისაც ახლა შეუძლეთ, მაგრამ შენ თუ შეიძლება ახლა 10,000-იც გაქვს სიტყვაზე, ხო, მაგრამ გეუბნები, მიდი 100-ზე იოცნებე. და უკვე შიში. ხო? ან ხო, კაი, დავწერე, მაგრამ აი აქ ნახეთ, დაწერა. აი წერს ბიჭი. ხო, აქ ხელით წერს. მაგრამ იქ არის ბოლოში, აი იქ უკან არის მთები. მიხვდეთ რა ხდება? მე კი ვწერ, შეიძლება შენ წერ თანხებს, მაგრამ შენ არ გჯერა, რომ შენ ამას მიიღებ. აი შენ ამისი არ გჯერა. ან შეიძლება ფიქრობ, რომ ეს ჩემთვის არ არის. მარტო ხატავ. ეს არის დახატული, თუ გინდა მილიონი დაწერე. შენ თუ არ გჯერა, არ ახარ დარწმუნებული, ნუ ეს გეუბნებით. ეხლა მე ვიცი როგორ უნდა იმუშაო ამაზე. всё. შემდეგი ეხლა კი გასწავლე, ფინანს მოხვალთ. სუტუზები წამოვით. так, მეხუთე კითხვა გაქვს, რომელი, ანუ წარსული, რომელი გამოცდილება ზღუდავს შენს შემოსავალს ახლა. რომელი, აქ პენტაკლების ტუზი არის, რომელი არის, ესე იგი, წარსული გამოცდილება.
იცით რომელი შეიძლება იყოს აქ? შეიძლება თქვენ მართლა, აი ზუსტად, всё, რაც უკვე აგიხსენეთ, კი ბატონო. შეიძლება ითქვით, რომ მე ვწერდი კიდევაც, მე ვოცნებობდი კიდევაც, მაგრამ არ მომივიდა. კიდე შეიძლება აქ ვიღაცამ დაკარგა დიდი თანხა, შეიძლება ეს, შეიძლება იყოს პროგრამა. აი, ეს პროგრამები ხო ვაფშე საერთოდ ძალიან მაგრამ მუშაობს, როცა ანუ ადამიანს ახლა წარსულიდან, ხო? არ მიიღო აქ ადამიანმა. ნახეთ, აქ შეიძლება თქვენ ვიღაცა, ხო? აკეთებდით ამ, კი. ნახეთ, შეიძლება თქვენ გქონდეთ ჩაფიქრებული კიდეც და მაგრამ არ გამოვიდა. მე ბევრ ამას ვაკეთებდი, მაგრამ არა. შეიძლება კიდე რა გამოცდილება ნახეთ, ზოგს აქ კიდე ნახეთ, აქ სულ ისეთი მე 10 ჯვარი არის შემოსწავლებო, აი აქ ნახეთ მუშაობს მაგრად. ეხლა ნახეთ რა ხდება. აქ თქვენ როცა გააქვთ აი ეს თავში, ნახეთ, მე არ მჯერა. აქ არის აი რაზეც ვილაპარაკეთ, ცოტა გამექცა ახლა გონება. მაგრამ აქ აზრი იმისი არის, ესე იგი შენი წინა გამოცდილებიდან, ნახეთ, პროგრამა. თუ დაუშვათ, ეს არის მატრიციდან პროგრამები. მე-10 ენერგია ასე მუშაობს საერთოდ, როცა ადამიანს მოყვება რა. თუ ბევრი ფული გინდა, ეს თუ დაუშვათ ახლა მართლა მოდის იქიდან წინა ცხოვრებიდან, ესე იგი, იმიტომ რომ აქ ესეთი არკანებია. იმისათვის რომ შენ ბევრ ფულს მიაღწიო, ბევრი უნდა იშრომო. მე ისედაც ბევრს ვშრომობ, იმაზე მეტი რა შემიძლია, კიდე რა გავაკეთო, რომ მეტი ფული მქონდეს. იმიტომ რომ ეს არის პროგრამა, ეს ბავშვობიდან, მშობლებისგან, თუ გინდა ბევრი ფული, ბევრი უნდა იშრომო და თან პლუს კიდე მძიმე. მიხვდით? აი ეს არის პროგრამა, რომელიც გაქვს აი უეჭველი 1,000,000%-იანი პროგრამა. აი 10 რიცხვში დაბადებული ფულის კარმაზე მე-10 ენერგია, აი ნუ შიგნით შეიძლება პირად ძალაზე მე-10 ენერგია მასე მუშაობს საერთოდ, ჩვენთან ახლა ტაროზე ვიცით რას ნიშნავს მე-10 ჯვარი. ანუ ეს არის ღმერთის დახმარება, რა თქმა უნდა, მაღალი ძალების დახმარება, მაგრამ თქვენ გაქვთ, ჩვენ ეს ამას ვეკითხებით, თქვენი წარსული გამოცდილებიდან. აქ უეჭველი ეს პროგრამა გიმუშავთ, რომ ანუ იმისათვის, რომ შენ ბევრი ფული გქონდეს, შენ ბევრი უნდა იმუშაო. ან შენ ბევრი უნდა, ანუ განათლება უნდა გქონდეს რაღაც სასწაული, მე შემიძლია გითხრათ, რომ ეგაც არ არის სწორი. ანუ შენ შეიძლება გქონდეს ახლა მე აი 90-იანებში გაიხსენეთ, რამდენი აკადემიკოსები იდგნენ მერე და ვაჭრობდნენ ბაზარში სიტყვაზე, ხო? ანუ ყოველთვის განათლება კი ძალიან კარგია, მაგრამ არც უმაღლესში და არც კოლეჯებში არ სწავლიან ფინანსურ ცოდნას. მიხვდით? ეს სხვანაირი განათლება გჭირდება თქვენ აქ და არა 15 დიპლომი გქონდეს. მიხვდით? მე მაქვს 2, მაგრამ არც ერთმა, არც მეორემ არ მომიტანა ის, რასაც ახლა მაქვს, ხო? იმიტომ რომ დავიწყე უკვე სხვანაირი სწავლა, სხვანაირი მიდგომა, რასაც არავინ არ მასწავლე და არც უნივერსიტეტში, 2 უნივერსიტეტში სწავლობდი, ხო? მაგრამ იქ არც ერთხელ არ უსწავლია ჩემთვის ფული როგორ უნდა გაიმუშაო რა. ამიტომ აი ეს არის ძველი პროგრამები. გამიჯერეთ რა. всё, ეს გავარკვიეთ ჩვენ, თქვენი გამოცდილება ეს არის. ნუ აქ კიდე შეიძლება პროგრამები იყოს, მაგრამ ხა ის ძალიან უკვე იქშება სიღრმეში ძალიან აქ მატრიცის გარჩევა მომიწევს მე ეს უკვე, იმიტომ რომ ბევრი პროგრამები არსებობს რა. ვნახოთ ახლა, სად შენ თვითონ საკუთარ შრომას так, მოიცადეთ, აფასებს, ხო? სად შენ თვითონ აფასებს შენ შრომას ნაკლებად და შენ შესაძლებლობას. სად? სად და შენ შრომაში. ანუ ნახე, სად და თავში. აი აქაც რვიანი ამოვიდა ხმალების, აი აქ რვიანი ამოვიდა ხმალების და აქაც რვიანი ხმალების ამოდის რა. ანუ ზუსტად შენ თვითონ შენს შრომას არ აფასებ. მიხვდით?
ანუ არ ფიქრობ თქვენ, რომ აი даже თქვენ შრომას კი არა, იცით რა ასე და თქვენ შესაძლებლობებს, მე даже ასე მეტყოდე, შესაძლებლობებს. ანუ თქვენ ვერ ხედავს თქვენში იმ შესაძლებლობ, იმ პოტენციალს, რა პოტენციალიც თქვენ გაქვთ. აი ზუსტად ეს თემა მე რო გეუბნებოდი თქვენ, აი ჩემ მეგობარზე, რომელმაც ეგეთი პასუხი გამცა. ამ დროს უნიკალური აქვს ადამიანს ნიჭი ბევრ რაღაცებში და სულ მაგაზე ვეჩეჩინები, რომ მოდი აი იქით გაიხედე, აი ეს გააკეთე, აი მოდი ისქნათ და იქნება დაინახე კიდე რა შესაძლებლობები გაქვს, ხო? მარტო ის ხო არ არის ეს შენი სამსახური, ხო? არის უამრავი შესაძლებლობები. სადაც შენ ეხლა ჩვენ ცხოვრობთ ისეთ პერიოდში, ინტერნეტის სივრცეში შეგვიძლია ვისწავლოთ იმდენი რაღაცა და იმდენი სხვადასხვა პროფესიები და აი მატრიცაში თქვენ გაქვთ იქ სულ გიწერიათ, აი ამისი ნიჭი გაქვთ, ამისი რესურსი გაქვთ, ამ ფული რო გააქვთ, აი ფულის კარმაში ეს არის, აი პირადი დანიშნულება ეს არის. აი ეს იმდენი რაღაცები გაქვთ მოცემული, რომ უბრალოდ აიღე და გააკეთე რა. მოსინჯე შენი ნიჭი აქ გაიარ მე მილიონნაირი კურსი მაქვს გამოვლილი, რომელიც დღეს მადგება ყველა აბსოლუტურად და იმ ყველაფერში აბსოლუტურად რა. და თქვენ აქ ვერ ხედავ შესაძლებლობებს თქვენსაც, იმიტომ რომ ანუ ეს არის ზუსტად რომ შენ შეგიძლია ეხა, იმიტომ თქვი რომ ჩემ გოგოებზე რომ პატისრობს ცემ ძალიან. რომ იმის მიუხედავად რომ იქ მილიონებს არ ხვეტავენ, ეგენი ხედავენ, აკეთებენ იმას, რაც მაგათ მოსწონთ. დებენ და მე უკვე აი საერთოდ 90 კი არა 19 ალბათ პროცენტი მოდის ყოველთვის კურსზე რომ მე მინდა რომ თქვა ჩემთვის. მაგრამ მე უკვე ირჩევენ როგორც პროფესია, ძალიან ბევრი ირჩევდა, ძალიან კმაყოფილები არიან რა. და დამიჯერეთ რომ იმაზე მეტი ანაზღაურება აქვთ ვიდრე თქვა ეხლა საზღვარგარეთ არიან და იქ იღებენ. ნუ ვინც რა თქმა უნდა მიდის ამ გზაზე და არ ტოვებს. ხო, იმიტომ რომ ნუ რა თქმა უნდა მე შემოსწავლებს სულ გვერდში ვუდგება რა. შემდეგი, რა უნდა გაუშვოთ იმისათვის, რომ თქვენი უკვე შემოსავალი გაიზარდოს. რა უნდა გაუშვოთ და აი ზუსტად ეს უნდა გაუშვოთ თქვენი ნერვიულობა. და აი აქ ეს ხარკანი მიყვარს ძალიან, ეს უკვე ჩემი ტრენინგზე ვინც იყო, გონდა გადახვიდეთ სხვა რეალობაში, ხო ხტებით რა? ანუ ის ჩვენი ტექნიკები გამოიყენეთ, ნუ თქვენ უკვე იცით დაღეჭილი მაქვს, ხო? აი სხვა რეალობაში უნდა იცხოვროთ, სხვა ტელევიზორში უნდა იცხოვროთ რა, რო იტყვენ ეხლა ჩვენი ენით რა. ანუ ეს არის ზუსტად ეხლა რა უნდა გაუშვა, ის უნდა გაუშვა, რომ შენი ნერვიულობა, შენი აი ფიქრები რო არა მაქვს, შენი დარდი უნდა შეცვალო შენი საერთოდ აზროვნება. გადაერთო იმ სხვა რეალობაში. ნუ აქ არ დავიწყებ ამის ესა, ვისაც საინტერესებს, მე უბრალოდ გეუბნებით, რომ ანუ ისე რა ქვით, რომ ამაზე შემიძლია ბევრი ვილაპარაკო და ეს არის მართლა ძალიან ერთვიანი ტრენინგი გქონდა და კიდე გვექნება ახლა ფულზე. ხო და აი აქ არის რა, თქვენ გეტყვით, რომ ვინცაც არაფერი არ აინტერესებს, თქვა არანაირი ტრენინგები. თქვენ გეტყვით, მე მარტო იმას რა უნდა გაუშვო და დარდი უნდა გაუშვო და ნერვიულობა, რომ ფული არა მაქვს. აი ეგეთ, აი ეს არის თქვენთვის ეგეთი კითხვა. პასუხი. შემდეგ ვნახოთ ახლა ჩვენ, ანუ რომელ ნაბიჯს გადადგმის გეშინია ფინანსური გარღვევისთვის. აი რა რომელი ნაბიჯი გეშინია და გაუშვოთ ის ძველი. აი იცით რა, ძალიან მესმის, იცით? ძალიან მესმის ეს მომენტი, იმიტომ რომ როცა რომელი გეშინია რა, კონტროლის გაშვება, აი კონტროლი. აქ როგორი მომენტია გეტყვით, ნახეთ. ნუ აი ეს უეჭველია, ნუ კაი. ნახეთ ერთ-ერთი ტექნიკა, როგორი მომენტი არის აქ. აქ არის საჭირო იმისთვის, რომ შენთან ფული წამოვიდეს, პირველ რიგში სხვა აზროვნება. მეორე კიდე უნდა გჯეროდეს. იმისი, რომ შენ
ყველაფრის კარგი ზღირსი ხარ და ყველაფერი შენთან მოვა. მე აქ ხოთრებს მე გირჩევთ რომ მე კიდე მოусმინოთ ეს გაშლა, ამ გაშლას რა, იმიტომ მართლა ძალიან მაგარი გაშლა გამოვიდა. და აი აქ ადამიანს უშლის ხელს რა, კონტროლის გაშვება. კონტროლის გაშვება აქ არის რაში, იცით, როცა შენ დაუშვათ მაინც ქვეცნობიერად, ან გონებრივ, ან ცნობიერად, ანუ შენ აკონტროლებ სიტუაციას. აი დაუშვოთ, შენ ახლა თქვი რომ კი ბატონო, მე მჯერა, მე ყველაფრის კარგი ზღირსი ვარ, კი ფული ჩემთან მოვა, შეიძლება ახლა აქ ზოგისთვის ეს მოეჩვენება რაღაცა ნეტა რას ბოდას ეს ქალი ვაფშე საერთოდ და ნუ ეს უფრო იმიტომ ბოდიშს გიხდით სულ, ახლა აქ არ მიყურებენ მარტო ჩემი თქვათ ახლა ის ადამიანები, ვისაც ესმის რაზეც ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ჩვენ მართლა გეუბნებათ, ერთი თვე ვღეჭავდით ამ თემებს და უკვე იციან, რასაც ვლაპარაკობთ. ნუ თუნდაც ახლა იმათმა გაიგონ რა ვქნა ახლა. იმიტომ რომ ეს ძალიან საინტერესო თემა, მაგრამ მუშაობა სჭირდება ყველაფერს, მაგრამ ზოგს არ უყვარს ეს მუშაობა და გონია რომ ყველაფერი თავში დაეცემა თავისი, მაგრამ ეგრეც არ არის. ხო, გიჩება დაეცემა, მაგრამ უნდა ამასაც ცოტა შრომა. ნუ შრომა რა ახლა არც ისეთი ახლა ყოველ შემთხვევაში არც ისეთი შრომა, რითიც ახლა ზოგი თქვათ ახლა ლაპატკეთ და იმით მუშაობს ეხლება. არა. აქ კონტროლის თემა არის რა, კონტროლი უნდა გაუშვათ. თუ ენდობი სამყაროს, ნუ ამოწმენ, როგორც მე გეუბნებით ხოლმე, ნუ ამოთხარეთ ეს თესლი, იმ ყვავილის თესლი, იმ თქვათ ქოთნიდან, რომელშიც ახლა დაელოდეთ, როდეს გაიზრდება, იმიტომ რომ აქ არის თემა, როცა თქვენ ნამდვილად აკონტროლებთ და ეს ამ კონტროლს ვერ უშვებთ. აი დაწერეთ კომენტარებში, ვინც იყავით ტრენინგზე, რომ თქვენ თუ გაიგეთ, მე რას გეუბნებით რა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის არის, აქ ეს გაშლა უეჭველი რა. ანუ ეს კონტროლის გაშვება, ანუ მე ვენდობი სამყაროს, მე ვიცი რომ ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ გიშლის ხელს მეტი ფული მიიღო, იმიტომ რომ აკონტროლებ სიტუაციას სულ. აი დღეს არ მოვიდა, ხვალ არ მოვიდა, ზეგარ, მაგრამ სად არის? აი სად არის, მე აგიხსენით სად არის და როდის. შემდეგი ნახოთ ჩვენ, ანუ ესე იგი, აი ეს ამ ნაბიჯს შენ გეშინია და რო გააკეთო ეს კონტროლი გაუშვა და აი ხა ნახოთ რა გიშლის ხელი რომ მიიღო დიდი ფული შენ ცხოვრებაში, აი ზუსტად ამ არჩევანის გაკეთება. გეშინია. და აქ არის როგორი იცით, ნუ აქ არც გავიმეორებ, იგივე არის, რაცაც ახლა მე თქვენ გითხარით. აქ არის ის მომენტი, რომ რა გეშინია და შეიძლება კიდე აქ რისის შიში გაკიცით. აქ როგორი ადამიანი შეიძლება იყოს, მიღება. შეიძლება მიღების გეშინოდეთ თქვენ, მიღება. მიღება. ეგაც ამაზეც იფიქრეთ რა. იმიტომ რომ შეიძლება აქ რაღაცა ან даже რა გიშლით ხელს კიდე, ან გულით არ გჯერათ კიდე. აი ეს არის კიდე აქ, გულით არ გჯერათ. რომ ყველაფერი კარგად იქნება და შევძლებ, კი? ეჭვი. ნუ ნახოთ ახლა რომ რა რესურსი უკვე არის შენში, მაგრამ შენ მაგით არ სარგებლობ. აი რა არის და განდეკელი, пожалуйста, მიიღეთ. ძალიან დიდი პოტენციალი, ძალიან დიდი ცოდნა გაქვს და როგორი რესურსი. აქ ნახეთ, ყველა ვარიანტში თქვენში მეცხრე ენერგია, ეს არის ენერგია, ნუ პირველ რიგში საკრალური ცოდნის. თუ თქვენ ახლა მაგალითად გაინტერესებთ ის ვთქვათ, რამე საკრალური ცოდნა და არ მიდიხარ და არ სწავლობთ, ეს უკვე აიგდებს თქვენი ფული, ხო? მაგალითად, ჩემთან ეგრე იყო, მთელი ცხოვრება მე არც ვიცოდი, ხა მატრიცას რო ვინმესთვის ეთქვა, ჩემთვის როცა ვიყავი ცოტა პატარა, უფრო, ნუ, კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ ჩემი ფული ყოფილა ეზოტერიკაში, აქაც იგივე, აბსოლუტურად რა. და ამიტომ, ნუ, ნახეთ, თან როგორ საინტერესო მასწავლებლის რესურსი, მაგრამ ეზოტერიკიდან, ანუ მაინც მთელი ცხოვრება მასწავლებელი ვარ, მაგრამ ეხლაც მასწავლებლობას როგორც მასწავლებელი მოღვაწეობ, ხოლო ეხლა ტაროს ვასწავლი, დავუშვოთ, ხო? აი აქაც ადამიანს აქ რაღაცა ცოდნა, რომელიც უნდა გაიხსნას რა. და ეს ცოდნა რაღაცა დიდი პოტენციალი გაქვს რა. მეცხრე ენერგია ეს კიდე არის დახმარება სხვათა შორის, დამხმარე პროფესია, რაღაცა რესურსი გაქვს, რომ შეგიძლია თქვათ, მაგრამ აქ უეჭველი გიდევთ თქვენ აი დიდი რაღაცა პოტენციალი აი საკრალურ ცოდნაში.
აი ეს რესურსი რა, რომ თქვენ კიდე ბევრი რაღაცა ვერ გახსენეთ თქვენში რა. რაღაცა ცოდნა გაქვთ თქვენ, ესეთი, მე გეუბნებით, რომ ისე რა ქვია, მე შემიძლია დავიფიცო ნებისმიერ ხაზზე, ვინმესთვის რო ეთქვას ჩემთვის, რომ შენი ცხოვრება შეიძლება და უკეთესი და უფრო კარგი და ისეთი როგორც ეხლა დღეს მაქვს ცხოვრება, მექნება მე თუ ტაროს ვისწავლე, აი გეფიცებით ეს რო ყოფილიყო ეს 15 წლის წინ, ვეთყოდი რომ აი მართლა ვეთყოდი რომ ვიღაცა სულელია. მართლა გეფიცები, მასე ვეთყოდი. რომ ეს სისულე ახლა მე კი დავდივარ მე კითხავებში, მაგრამ მე 100 წელი ვერ ვეთყოდი, მაგრამ მატრიცა სულ მთელი მატრიცა ამ ენერგიებით არის. ვიღაცისთვის ესაც არის მნიშვნელოვანი, რომ აი ეს ცოდნა და სიმართლე გითხრათ, კი სულ ვითარდები მთელი ცხოვრება, მაგრამ რაც უფრო აი მეცხრე ენერგიაში შევედი, წამოვიდე ესეთი რაღაცები, რომ მართლა არც მოველოდე ჩემი თავისგან, რომ მე მაგდენი ცოდა საიდან. აი სულ იხსნება და იხსნება. აი აქ, აი დაბლოკილი ცოდნა გაქვთ კიდე თქვენ აქ. კი, აი ორი არკანი მეუბნება დაბლოკილი ცოდნა. რაღაცა არის თქვენში, რასაც თქვენ კიდე ბოლომდე ვერ უშვებთ. შეიძლება თქვენ დაუშვათ ვაფშე არანაირი თემა არ გაქვთ ეზოტერიკული. უბრალოდ თქვა სადღაც მუშაობთ, ხო? ანუ კიდე რაღაცები იცით, შეიძლება დაუშვათ გაქვთ ძალიან კარგი წინადადებები, სადღაც მუშაობთ, თქვა ეხლა თქვენ კომპანიაში დაუშვოთ, ხო? აი და თქვენ გაქვთ იდეები, მაგრამ ამ იდეებს არ ეუბნებით, თქვა, ფიქრობთ რაღაცა სისულელე ვისუთ, არა მოიცა, არ ვთქვა, მოდი არ უთხრა, მოდი ისე რაღაცა მერიდება, მიხვდით? აი ეს არის თქვენთვის, აი ეს ბლოკავს თქვენს ფულს. არ გჯერავთ, რომ თქვენ გაქვთ რაღაცა ისეთი, რაც დაუშვათ ეხლა კიდე რაღა უნდა ვიცოდე. აი აქ გეუბნებიან, რომ შენ კითხე შენ სულს. გაქვს რაღაცა უარს ამბობ, რაღაცა პოტენციალი, რომელიც ზის შენთან, უსმინე შენ სულს. გაქვს კიდე. აი კარგად კითხე შენს გულს, შენს სულს რა, კარგად კითხე რა. იმდენი პოტენციალი გაქვს და ამას რომ მოერევი, ეგრევე მოდის შენთან სიძლიერე. მიხვდით? კიდე რაღაცა პოტენციალი არა გაქვს, აი დაფიქრეთ, მე გეუბნებით, აი მატრიცაში ძალიან მაგრად ჩანს ეს ყველაფერი სხვათა შორის, რომ ანუ სად დევს ჩემი პოტენციალი, სად დევს ჩემი პირადი დანიშნულება, სად სოციუმისთვის მე რითი შემიძლია ვიყო საჭირო. ყველაფერი დევს იქა. იმპერატრიცაზე მოდის, კი ბატონო, всё, კი, ძალიან დიდი ისე გექნებათ ნაკადიდან, ანუ უფრო მეტად გაეცეთ, ანუ ეს თქვენი ცოდნა კიდე თუ დაუშვოთ თქვენ ახლა ხარ დამხმარე პროფესიის სპეციალისტი, ხო? მგონიათ რომ კიდე არ ვიცი, რაღაცა არ ვიცი, მაგრამ რაღაცა იქნება და რო არ თქვა სწორედ და რო კაროჩე რა. აი ეს დაასრულეთ რა, ეს სისულელები და ნახეთ რა არკანები მოდის. всё. ყველაფერი შეგიძლიათ ნახოთ, უსმინეთ თქვენს სულს. უსმინეთ. იმან იცის პასუხები, იცის პასუხები. გაქვთ თქვენ უდიდესი პოტენციალი, დიდი ცოდნა გაქვთ და აქ გაგეხსნება თქვენ უბრალოდ აი აქ კიდე ნახე რას გეუბნებიან. პირველ რიგში არჩევანი გააკეთე. ნახე ის საქმე რომელიც შენ მოგწონს, რომელიც შენ გიზიდავს, რომელიც შენ ოცნებობ, აი იქ არის შენი ფული. ერთი კითხვა თუნდაც დაუსვი. აი ახლა მე მაგალითად რომ აი ყველაფერი ჩემი პრობლემები დახურული მქონდეს, რითი დავკავდებოდი? რას გავაკეთებდი? ეს არის აი ყველაზე ბანალური კითხვა, ხო? მაგრამ იქიდანაც შეგიძლია მიიღოთ პასუხი. მე მაგალითად ვაკეთებდი პრაქტიკას, აი არც ვიცი, просто უბრალოდ აი ღამე ვწვებოდი და ვეკითხებოდი, აი ჩემს ანგელოზებს ველაპარაკებოდი, ჩემს საგვარეულოს ვეკითხებოდი, რომ ამდენი ცოდნა რომ მომეცეთ, სად წავიღო, ვისთვის ვარ საჭირო, მე მითხარით, ვისთვის. და მითხრეს, წადი იყიდით არო. აი აქედან დაიწყო ჩემი გზა. მაგრამ თქვენი გზები გაქვთ და მაგრამ აი ეს უნდა იპოვოთ. მეც ვიყავი გაოცებული, სხვათა შორის ძალიან მეთქი მე მაგრამ აი როცა ვუსმენთ ჩვენს ინტუიციას, როცა ჩვენ გვეძლება საშუალება, უნდა ავიღოთ ეს საშუალება. სხვათა შორის იყო ძალიან ბევრი რაღაც კურსებზე გავდიოდი, უამრავ რაღაცებს ვსწავლობდი, სულ ვიძახდი რა თმინდა ეხლა ეს, აი რაში გამოვიყენო. დამერწმუნეთ, არც ერთი
კურსი, რომელიც დავამთავრე, არ თან დიდი თანხებიც მაგ გადახდილი, ზოგი თქვა ცესს ვიღებდი, ზოგი რაღაცა, მაგრამ ყველაფერი გამომადგა, აბსოლუტურად ყველაფერი გამომადგა და არაფერი არ ყოფილა ტყუილა. მიხვდით? ამიტომ არ იფიქროთ, რომ ეხლა ეს თქვა თამაში ფული ჩავყარო, მე გადავყარო, აი სისულელები არ იფიქროთ, იმიტომ რომ არავინ არ იცის რა დროს გამოგადგება. მე სულ ვეუბნები ადამიანებს, ჩემებს მოსწავლეებს, აი პირდაპირ ვეუბნები. აი ტარო ისეთი რამეა, რომ აი სულ მცირე მშიერი არასოდეს დარჩები. არასოდეს, იმიტომ რომ ეს თან თუ შენ ისი წაიკითხავ, როგორც მე გასწავლე, ხო? ну ჩვენ ესეთ სისტემაში მეც რაც ვისწავლი, იმას ვასწავლე, ხო? მაშინ მithumetes ყოველთვის იქნები, მათხოვნებადი ყოველთვის გექნება შენი და რა დროს დაგჭირდება, არავინ არ იცის. ასე გადახედეთ ახლა თქვენს, თუ რამე მოდის თქვენთან რაღაცა, თქვა, კურსი გაინტერესებთ, ხო, ვიღაცის, არა, ხატვის, რა ვიცი, ცეკვის, რა ვიცი, რაღაცის არ აქვს მნიშვნელობა. და გული გეუბნება და სული გეუბნება, რომ მოდი რა ვცადოთ, მოდი გეხვეწები და შენ თუ ფული არა გვაქვს, მერე რაში გჭირდება, დაანებით, დამანებით, ეს შენი სული ისე იშმუშნებაზე და არა გვაქვს ფული. და ფულიც არა გაქვს. არაფრისთვის. მე კი გისურვებთ, რომ გქონდეთ ბევრი ფული.